ნახევი დამკრიფე უნდა დავარჩიო ხალი და უნდა გავყიდო. წვიმაში თომში მივდივარ და მკრიფავ, რომ აი რაღაცა გავაკეთო კაპიკი. ხან ხრი მაგას ყოველთვის კი არ მეყიდება. ხო და რაღაცა მოვიგონე და რა არის, რატომ მიშლიან ვერ გავიგე. მე იმას დიდ რამეს ვერ მოვეკიდები ახლა დიდ რამეს. ცოტა რაღაცას მოვიგონებ და ხო არ უნდა გავყიდო, რა უბედურება არის. რე იყვნენ იქ ქვემოთ ბაზარში მუშაობდნენ ყვავილებზე, მაგრამ ვერაფერი ვერ გაგა. რამდენი მოიტანა ყვავილი, იმდენი გაუბუჭა და გადაყარა. რამდენი მოუტანა, იმდენი გაფუჭა და გადაყარა და ძალაუნებრო დაანება თავისუფლო მუშაობას იქა და რა აზრია იქ წასვლა ჭირო, ის არის ტუპიკი. ის არ არის ისეთი ადგილი, რომ გზა ადგილი იყოს და მუშაობა არსებობდეს. ყველა ტირის, ვინც იქ არიან, ისინიც კი ტირიან. ვერ მიდის ხალხი და ვერ მუშაობს. გამგეობა აქეთ არის, ყველაფერი აქეთ არის. იქიდან რომ წამოვა ჩარხის წყლიდანაც რომ წამოვიდეს ხალხი, ხო, მაინც აქ უნდა ამოვიდეს, იმიტომ რომ იქ გამგეობაში აქ საქმე, იქ ფოსტაში აქ, იქ ბანკში აქ თუ სადღაცა და ძალაუნებურად ყიდულობს აქა და მიდის ისე, რომ ტრანსპორტის გამოცვლა აღარ დაკერდეს. რა უნდა, რა ვიცი მე. 3 წელია, 4 წელი რაც ვარ თაკა. ძლივს პური ფულზე გავდივარ. არაფერი ბავშვები. უმუშევრებიან პატარა ბავშვები მყავს. იქ პამპრესი უნდა, იქ ის უნდა, იქ უნდა, არა მაქვს საშუალება, გაჭირებული ვარ. რა ხდება? ვერსად ვერ წავა. ეს ბაზა რო დაკეძა რამდენი წელი, ალბათ დალპეს სიქავრობაში შეიყვანო ხალხი და ასთან უიქნებია ქუჩაში. ლარი გზაში მინდა რო წავიდე. რა უნდა გავაკეთო? იქ დახლების ფული მინდა რო წავიდე, რა უნდა გავაკეთო? ორი ლარი მინდა და რა უნდა ვიღო, რომ მე იქ გზაში და ის ვიხატო. გაჭირებულმა ქალმა 4 წელს ახტები გდივარაკა ქუჩასაც და წვიმაში თოვში ზამთარში ყინვაში. აქციას მოვაწყობ და მოვითხოვ ბაზრის. ჩვენ არა ვარ თუარზე დაბლა ბაზარში ჩასვლაზე. არც ერთი არა ვარ თუარზე. ხოლოდ იმ პირობით ჩავას სუყელანე, როცა ქალაქის ცენტრში არ იქნება არც ერთი ხილბოსტანი. გინდაც მაღაზიებს პროდუქტი აქვს და ხილბოსტანი აქვს შეტანილი. სუყელა საუბძალონ და არავინ არ არის უარსა. ერთი ბაზარი იქნება და არის ადგილები არის დაიტეს სუყელასა. გარეთ არის მთელი ადგილი. იყოს ერთი ბაზარი და არავინ არ არის უარსა. როგორც ადრე იყო. პროდუქტის მაღაზიას ხილბოსტანი არ ქონია და ჩვენ უარს არ ავართ. ეს გამოუსადეგრა დაკეთდათობი. აი რამდენი ხანია რომ დაკეტილია ის ბაზარი, რატომ არ აკეთებენ და რატომ არ არის? და ეგ ზნელი გასაკეთებელია. აკეთა რო გარეკვას იქიდან ამოიყვანო ის. იქ ვერ გაამართლა იმ ბაზარს. იმიტომ რომ იმ ხელა გადასახადებს ფაქისრებ. გამოვიკეცი და დავიქირავე ეს ისა და პატარა. და გამოშო. ბასეინი მიდგია თევზაფრიდი. ამებსაც ახლ შევიდა და დავდებდა იქ, ვისაც უნდა შემოვლა იქ. ისინი მოძიან იმ თავის კლიენტებს. დაგიჯებით სახში რა, დაგიგზავნებით. მორგი დიდი.